Salam, მეგობრებო. Მე მქვიანიკა და ეს არის ALTA-ს ვიდეო ბლოგი. Სექტემბრის დადგომასთან ერთად სასწავლო წელიც იწყება და ბევრი სტუდენტი დილემის წინაშე დგება. Თუ რომელი ლეპტოპი გამოდგება ყველაზე მეტად სწავლის პროცესში და არა მარტო ამისთვის. Ამ შემთხვევაში სასურველია ლეპტოპს კონდეს ლამაზი დიზაინი, გამძლე корпуსი, კარგი ეკრანი, ძლიერი მახასიათებლები, დიდი მოცულობის ელემენტი და რაც მთავარია, იყოს მსუბუქი და კომპაქტური. Დღეს მინდა სწორედ ასეთ ლეპტოპზე გესაუბრო. Ეს არის ASUS-ის ბრენდის, კერძოდ Zenbook სერიის ნოუტბუქი, UX325 მოდელი. Ის ძალიან მობილური და ძლიერი მახასიათებლების მქონეა. Უფრო ზუსტად რომ ვთქვა, ეს არის ultrabook-ი, რომელიც იდეალურია სასწავლო პროცესისთვის, მუშაობისთვის და გართობისთვის. Ეს ლეპტოპი ASUS-ის მორიგი წარმატებული პროდუქტია. Მისი მახასიათებლები განსაკუთრებით კი OLED ტიპის ეკრანი ფასთან საუკეთესო თანხმედრაშია. მიჩნეულია, რომ OLED ეკრანი უკეთესია ვიდრე სტანდარტული LCD და LED. Ის გაძლევა უკეთეს გამოსახულებას, არღლის თვალებს და მოიხმარს ნაკლებ ენერგიას. სანამ ეკრანის ამ ტექნოლოგიაზე და მოწყობილობაზე უფრო მეტ დეტალს გეტყვით, მოკლედ გიამბობ თუ რა ბრენდია ASUS-ი, რას გულისხმობს Zenbook-ის ხაზი და ვისთვის არის რეკომენდირებული ეს ultrabook-ი. დავიწყოთ ყველაზე ზოგადით. კომპანია ASUS-ი 1999 წელს დაფუძნდა. დაფუძნებლები დიდი ხანი ფიქრობდნენ ბრენდის სახელზე და მთავარ კონცეფციად რაღაც ახლის, აღმატებულის, ჯადოსნურის და დიდებულის გამოცემა სურდათ. ამიტომ შეარჩიეს ბერძნული სიტყვა პეგასუსი, რაც მითოლოგიაში ფრთიან ცხენთან ასოცირდებოდა და მცირე ცვლილებების შედეგად მიიღეს ASUS-ი. ბრენდი ხანგრძლივი დროის განმავლობაში დედაპლატებს აწარმოებდა. რაც ეხება ლეპტოპებს, პირველი ლეპტოპი ASUS-მა 2000 წელს გამოუშვა. ASUS-ის პროდუქცია ყოველთვის გამოირჩეოდა მასალების ხარისხითა და გამძლეობით. შედეგად 2003 წელს ბრენდმა 700-მდე ჯილდო მოიპოვა საერთაშორისო ბაზარზე. 2011 წელს ASUS-მა სოფლიოს ანახა პირველი Zenbook სერიის ნოუტბუქი, საიმიჯო ultrabook-ების სერია, რომელსაც საფუძვლად დაედო სამი მთავარი პრინციპი: მობილურობა, კომპაქტურობა და ძლიერი მონაცემები. პირველი Zenbook-ი ნამდვილი სენსაცია იყო. მაღალი წარმატება, შესანიშნავი გრაფიკა, პატარა ზომა და წონა, რკინის გამძლე корпуსი და ერთ გამოხტვაზე 5-საათიანი რესურსის მქონე ელემენტი. მოწყობილობებმა მიიქციეს არა მარტო ბიზნესმენების ყურადღება, არამედ ხატურების და კონტენტის შემქმნელებისაც კი. ASUS-მა გააგრძელა ზრუნვა ყველა სეგმენტზე და Zenbook სერიის მომხმარებელს შესთავაზა მაღალი ტექნოლოგიები, მაქსიმალურად მისაღებ ფასად. ახლა კი სანამ გადავალთ ჩვენი Zenbook-ის მახასიათებლებზე, გავხსნათ ეს ყუთი, რომელშიც გარდა ლეპტოპისა მოთავსებულია ჩასადები кейსი, დამტენი და ყურსასმენელების ჯეკის ადაპტერი. ახლა კი მოკლედ გეტყვით ტექნიკურ მახასიათებლებს. არის დახვეწილი დიზაინის მქონე 13.3 ინჩიანი ეკრანით, მეტალის корпуსით, ძალიან თხელი 1.29 სანტიმეტრის სისქის და მხოლოდ 1.1 კილოგრამამდე წონით. ძირითადი ფერი კი ნაცრისფერია. კომპაქტური ultrabook-ი მაგიდაზე კარგად ეტევა. ცოტა ადგილს იკავებს, მარტივია მისი ხელშეაღება და გადაადგილება ცალი ხელითაც კი. ცირე ზომის ჩანთაში კარგად ეტევა და ხანგრძლივი ტარების შემთხვევაში არ ქმნის დისკომფორტს. ამ ultrabook-ს აქვს კომპაქტური ამონათებული კლავიატურა, რომელიც გაშლილია მთელ ქვედა ფართობზე, ეგრეთ წოდებული ნამოლქის ხილაკების გარეშე. მუშაობაში დიდი ტექსტის აკრეფვისას ძალიან კომფორტულია. თავზე დამატებულია ფუნქციური ღილაკები. Touchpad-ი, რომელიც მაუსის როლს ასრულებს, განათებით არის. მარტივი შეხებით შესაძლებელია მისი ამონათება და კალკულატორის გამოტანა, რაც ძალიან მოსახერხებელია მუშაობის პროცესში. მექანიზმი, რომელიც გაშლა დაკეცვაზეა პასუხისმგებელი, გამძლე მეტალისგან არის დამზადებული. მარტივად დაფიქსირებს ლეპტოპის ზედა ნაწილს და მოკლე მანძილზე თავად კეტავს ლეპტოპს ბოლომდე. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ამ ultrabook-ის მთავარი უპირატესობა მის Full HD OLED ეკრანშია. ეს იშვიათი ლეპტოპია თავის საფასო კატეგორიაში, რომელსაც ამ ტიპის ეკრანი აქვს. რა არის OLED-ი? ეს არის ტექნოლოგია, რომელიც განათებისთვის იყენებს ორგანულ მოლეკულებს, ნაცვლად ნათურებს. ის შედგება ძალიან თხელი ფენებისგან, არის ნათელი, ამ შემთხვევაში 400 ნიტი სიკაშკაშით, რაც ოთახში ნებისმიერი განათების პირობებში სრულიად საკმარისია. ფერების გადმოცემა კი იდეალური აქვს. ცნობილია, რომ OLED ტიპის ეკრანი საუკეთესოდ გადმოცემს შავ ფერს და არა მხოლოდ, საერთოდ ყველა ფერს. ერთი სიტყვით, OLED ტიპის ეკრანი იძლევა გაუმჯობესებულ გამოსახულებას სტანდარტულ ეკრანებთან შედარებით. უკეთეს კონტრასტს, ფერების სიმრავლეს და ფართო 178 გრადუსიან ხედვის კუთხეს. ნებისმიერი კუთხიდან გამოსახულება არ კარგავს ხარისხს, რაც მოწყობილობას კიდევ უფრო მოსახერხებელს ხდის. თუ გვერდიდან რაიმეს ყურებთან კითხულობთ,
ეკრანის ჩარჩოს თხელი კიდეები აქვს და მისი კორპუსთან თანაფარდობა 88%-მდეა გაზრდილი. ასეთ ეკრანზე თავისუფლად და კომფორტულად შეიძლება ფოტომონტაჟის კეთება და ნებისმიერი გრაფიკული სამუშაოს შესრულება. დოკუმენტთა ხანგრძლივი მუშაობისთვის ეკრანს ლურჯი შუქის დახშობის ფუნქცია აქვს, რაც ხელს უწყობს იმას, რომ ხანგრძლივი კითხვისას თვალი ნაკლებად აკვეთურთოს. საუცხოო კონტრასტული ფერების წყალობით ფილმებისა და სერიალების ყურება ამ ლეპტოპზე ერთი სიამოვნებაა. ახლა კი გადავიდეთ პროცესორსა და მეხსიერებაზე. მოდელი UX325 აღჭურვილია Intel-ის უახლესი 11 თაობის Core-i სერიის პროცესორებით. ჩვენ შემთხვევაში Core-i 7-ით. თუმცა აქვე გეტყვით, რომ Alta-ში შეგიძლიათ შეიძინოთ ანალოგი მოდელი. UM325 OLED, რომელსაც ნაცვლად Intel-ისა აქვს AMD Ryzen 5000 სერიის პროცესორები. სხვა მხრივ კი ყველაფერი თითქმის მსგავსია. დაუბრუნდეთ პროცესორს. როგორც უკვე გითხარით, 11 თაობის Intel Core-i 7. 4 ბირთვითა და 8 ნაკადით, 4700 მეგაჰერცი მაქსიმალური სიხშირით, ინტეგრირებული Iris Xe გრაფიკული ადაპტერით. სტარი შეხედულება რომ არ ქონდეთ ამ გრაფიკულ ადაპტერზე, გეტყვით რომ ეს ძალიან ძლიერი ინტეგრირებული გრაფიკაა, რომელიც სრულიად საკმარისია გრაფიკულ პროგრამებთან სამუშაო და ფოტო-ვიდეო მონტაჟისთვის. თუ თამაშები ძალიან გიყვართ და ამ ზომის ან მიერთებულ ეკრანზე მოგინდებათ, საშუალო გრაფიკაზე შედარებით ნაკლები რესურსის მქონე თამაშებსაც თავისუფლად ითამაშებთ. ოპერატიული მეხსიერება ამ შემთხვევაში 16 გიგაბაიტია, მაქსიმალური სიხშირით 4266 მეგაჰერცი, რაც ულტრაბუქისთვის ძალიან კარგია. გვაქვს შიდა M2 ტიპის SSD მეხსიერება, 512 გიგაბაიტი მოცულობით. ესეც ძალიან სწრაფი, არ შეგზღუდავს ფაილების სწრაფად გადატანა-გადმოტანაში და საერთოდ არც ერთ ოპერაციაში. უნდა აღინიშნოს, რომ ლეპტოპის ქულერები მაღალი დატვირთვის შემთხვევაშიც კი თითქმის შეუმჩნევლად მუშაობენ. გვაქვს განახლებული და სწრაფი ჩაშენებული Wi-Fi 6 მოდემი და Bluetooth 5.0 კავშირი. ხმის ხარისხი ძალიან კარგია. ორი სტერეო დინამიკი Harman Kardon-ის მიერ არის დამზადებული. განკუთვნილია კომუნიკაციებისთვის და გართობისთვის. გვაქვს თავისთავად მიკროფონი და 720p HD ხარისხის ვებკამერა, სახის 60-ნობის სკანერით, რომელიც იდეალურია ვიდეო კოლებისთვის. მიუხედავად პატარა ზომისა, ultrabook-ს აქვს მრავალი პორტი. SD ბარათების ამკითხველი, HDMI პორტი სიგნალის უფრო დიდ მონიტორზე ან ტელევიზორზე გადასატანად, ერთი USB 3.0 და რაც მთავარია, ორი ცალი Thunderbolt 4, რომლის დახმარებითაც შესაძლებელია ნოუტბუქის დატენვა, უამრავი გარემო წყობილობის მიერთება და ფაილების უსწრაფესი მიმოცვლა. იმ შემთხვევაში, თუ ინტერნეტის კაბელის მიერთება დაგჭირდებათ, ამას მხოლოდ სპეციალური ადაპტერით შეძლებთ. რა შეეხება ელემენტს, მიუხედავად ლეპტოპის მცირე ზომისა, მისი ელემენტი სასიამოვნოდ გაოცებულს დაგტოვებთ. ის ძალიან გამძლეა და ერთი დამუხტვით 13 საათამდე გაგიძლებთ. ბოლოს კი გეტყვით, რომ ამ ნოუთბუქზე ყოველგვარი პრობლემის გარეშე იმუშავებს Microsoft-ის ახალი ოპერაციული სისტემა Windows 11, რომელიც უმალე იქნება ხელმისაწვდომი. ეს იყო OLED ეკრანის მქონე Zenbook UX325-ის მიმოხილვა. უფრო მეტი მახასიათებლებისა და ფასის სანახავად შეგიძლიათ ეწვიოთ Alta-ს ვებგვერდს. გეტყვით იმასაც, რომ Alta-ში ეს მოდელი ხელმისაწვდომია IPS LCD ეკრანითაც, რომელიც შედარებით იაფიღირს. მე კი საბოლოო ჯამში მინდა ვთქვა, რომ ეს განსაკუთრებული მოწყობილობა არის ძალიან კომპაქტური, მსუბუქი, დახვეწილი და მაღალი წარმადობის მქონე. რაც გამოგადგებათ მუშაობისთვის, სწავლისთვის, ფილმების აყურებლად, საოფისე და გრაფიკული პროგრამებისთვის. მოკლედ რომ ვთქვათ, განკუთვნილია მათთვის, ვინც ეძებს ძლიერ და ამავდროულად კომპაქტურ კომპიუტერს ყოველდღიური დავალებებისთვის. გახსოვდეთ, ახალი თაობის ტექნიკა Alta-შია. დღეისათვის სულეს იყო. გამოიწერეთ ჩვენი სოციალური არხები, მე კი დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.